5 საათი დაკითხვაზე მეცხრე არხის ჟურნალისტი ნოდარ ჩაჩუა დღეს თბილისის მთავარ პროკურატურაში გამომძიებლის კითხვებს პასუხობდა. საქმე აღძრულია ნოდარ ჩაჩუას მუქარის ფაქტზე, თუმცა მეცხრე არხის სხვა მუხლებითაც ითხოვდა საქმის აღძვრას. კერძოდ, პირადი და ოჯახური საუდუმლოს ხელყოფა და სამსახურებრივი უფლება მუსლიმების ბოროტად გამოყენება. საქმე ეხება ჟურნალისტის შანტაჟის ფაქტს, რომელსაც მეცხრე არხზე კომპრომატების შეგროვებას თხოვდნენ. ნოდარ ჩაჩუა ამ წუთებში დაბრუნდა პროკურატურიდან, მას პირდაპირ ეთერში ვხვდავთ. ნოდარ, პირველ რიგში, რატომ გაგრძელდა 5 საათი დაკითხვა? დიახ, ნათია, პირველი, რაც 5 საათი, რასაც გამომძიებებმა დღეს ჩვენ პროკურატურაში მივედი და გამომძიებებმა 5 საათი მოანდომა, ანუ იმ დეტალების გარკვევაში, რომელსაც ჩვენ მე პირადად ყვებოდი რამდენიმე დღის განმავლობაში, იმ ზეწოლასთან დაკავშირებით და იმ მუქარასთან დაკავშირებით, რომელიც ხორციელდებოდა ჩემ წინააღმდეგ. ძირითადად გამომძიებლის შეკითხვები იყო დეტალებთან დაკავშირებით, ანუ მას აინტერესებდა დაახლოებით მსგავსი დეტალები, თუ რაფერის იყო მანქანა, თუ როგორ გამოიყურებოდნენ ადამიანები, რომლებიც ახორციელებდნენ ზეწოლას ჩემ წინააღმდეგ. ეს იყო ძირითადი, ასე ვთქვათ, მთელი ამ 5 საათის განმავლობაში დაკითხვის ძირითადი შინაარსი. ნოდარ, გამოძიების მიერ იდენტიფიცირებულები არიან თუ არა ის პირები, ვინც ჩვენზე მუქარას ახორციელებდა? თავად გამოძიების მიერ, ნათია, ჯერ არ არიან იდენტიფიცირებულები. მე გეტყვით იმასაც, რომ ჯერ მე როგორც დაზარალებული სახით ისე არავარ ცნობილი, არ ცნობილი ასე ვთქვათ გამოძიებას, და მე მხოლოდ დღეს დაკითხვაზე ვიყავი მოწმის სახით. ჩვენთვის უცნობია თუ როდის მოახდენს, ანუ თავად მთავარი პროკურატურა როგორც ასეთი დაზარალებულად ცნობას, ჩემს დაზარალებულად ცნობას, მე დეტალურად აუღწერე ის ადამიანები, რომლებსაც ჩემთან ამ ორი შეხვედრის განმავლობაში ჰქონდათ ურთიერთობა და რომლებიც ახორციელებდნენ ჩემ წინააღმდეგ, ანუ იმ ფაქტებს, რომლის შესახებაც მე უკვე ბევრჯერ ვისაუბრე. ანუ თავად მათი მხრიდან ჯერ იდენტიფიცირება მომხდარი არ არის, თუმცა ჩვენ ასევე დაუდასტურეთ დღეს გამოძიებას ისიც, რომ შეგვიძლია ერთ-ერთი მათგანის ამოცნობა. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუას საუბრობ და საკუთარი დაკითხვის შესახებ.